vgġġ.com. წარმოგიდგენთ. ყველას გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. რამდენია ვანიკო? პოლიჩუდესის ეპოქა დამთავრდა. იღბლიანი ბორბალი არის, რომ იღბალი არის საქართველოს ჩვენს წარმოგრებთან. რა იყო ისა? რა მოხდა? ესე დავთვერი? არ მჯერა სიყვარულის და ერთგულების. ჩემი სიკვდილი. თორენა იქიდან არ ჩამოვალ და შენ ერთ ნაბიჯი მოიცვალეთი. კარგია. მიშა მშვილდაძე! და მიშა, მე და შენ ვიცით ძალიან კარგად ეს ყველაფერი, გამოგვივლია. დღევანდელი დღის შემდეგ და ამ საკითხის შემდეგ ჩემი ეს პრობლემები მოგვარდება და ძალიან სასაცილო ტალანტი. ცოტა რთულ თემებს ვეხებ. არ ვიცი, შორიმე, მეც ეხლა შოკში ვარ, არ შოკში ვარ, არ ვიცი. ჩამოწვა სამარისებური სიჩუმე. დავატრიალოთ მაინც. დავატრიალოთ, ნახოთ ბედი როგორია. რუსთავი 2 წარმოგიდგენთ იღბლიან ბორბალს. მიესალმეთ თქვენს წამყვანს. აღმოსავლეთ ტიმორის პრეზიდენტობის კანდიდატი, პარტია აღმოსავლეთ ტიმორელი დემოკრატების თავმჯდომარე ვანიკო თარხნიშვილი. დიდი მადლობა, ასეთი აპლოდისმენტებით, უფრო მეტი აპლოდისმენტები მე არ მჭირდება, მე არა, ჩემს უმშვენიერეს თანაწამყვანს შევეგებოთ, შორენ აბეგაშვილს. აი! გამარჯობა, შორენა, როგორ ხარ? კარგად ვარ. შენ როგორ ხარ? მე მშვენიერ განწყობაზე ვარ, ერთი სული მაქვს, როდის დავიწყებთ თამაშს, მაგრამ მანამდე მინდა მაყურებელს მივულოცო დღეს 5 მაისია. აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული და მივულოცოთ ჩვენს საქართველოს ეძღნება ეს მილოცვა იღბლიანი ბორბლისგან. და გისურვებთ იღბალს კეთილდღეობას და ყველაფერ კარგს. დღეს დარწმუნებული ვარ ძალიან კარგი თამაში გველოდება, რომელიც ეხლავე უნდა დავიწყოთ. მზად ხარ? დავიწყოთ, ჩვენ ვიწყებთ იღბლიან ბორბალს! და ჩვენი გენერალური სპონსორია მეტრო მარტი, ტექნიკის ყველაზე დიდი ჰიპერმარკეტი საქართველოში, რომელიც მდებარეობს რკინიგზის სადგურზე სავაჭრო ცენტრ თბილისი ცენტრალში. ეს არის მეტრო მარტი ყველა ბრენდი მეტრო მარტში. ვანიკო, მე მინდა გითხრა შენ, მე მაცმევს ძვირფასი ბეწვეულისა და საღამოს კაბების მაღაზია საბელი. რა კარგია. ძალიან კარგია, ძალიან მიხარია ეს ამბავი და მდებარეობს ეს მაღაზია თბილისი მოლში. უი, რა კაი, ესე იგი შეგვიძლია მივიდეთ თბილისი მოლში და შევიძინოთ კარგი კაბები. აუცილებლად, აუცილებლად. ძალიან კარგი. მე ერთი სული მაქვს, როდის მოვიწვევ ჩვენ სტუდიაში პირველ სამეულს. მზად ხარ? მე მზად ვარ. კარგი, მაშ ასე, თამარ ჯანაშია თბილისი. გამარჯობა. ელენე ბექაური თბილისი. გივი მალაყმაძე ბათუმი. და ეხლა უნდა გავიცნოთ ერთმანეთი. ქალბატონ თამარ, გაგვეცანით თუ შეიძლება. თამარ ჯანაშია, ვცხოვრობ თბილისში, ვარ ექიმი მასაჟისტი. ანკეტაში გიწერიათ, რომ ერთადერთი გიჟი ვარ სახლშიო. იცით რა არის, იმდენად წყნარები არიან ჩემი მეუღლე და ჩემი შვილები. ძალიან მკვდარები არიან, მოკლედ რა. ჩემი სახით უნდა იყოს ისეთი ერთი გიჟი ცოცხალი ანუ უფრო მეტი სიცოცხლე გინდათ რომ იყოს. თავს ნუ შეიკავებთ, იცინეთ, იხარხარეთ, აი რა ვიცი, იგიჟეთ, ყველაფერი შეიძლება ჩვენ გადაცემაში და რაც მთავარია უნდა დაატრიალოთ ბორბალი. კი ბატონო, დავატრიალოთ. ბორბალს. მე განმარტებას წაგიკითხავთ ამ ასობაში. ამ დახურულ სივრცეში შეგიძლია იყვირო ტელეფონზე. იმღერო ხმამაღლა. წაისვა პომადა თუ რა თქმა უნდა ქალი ხარ. გამოიცვალო ტანსაცმელი, თუ მაგალითად სამსახურიდან ბანკეტზე მიდიხარ, გამოდგება როგორც სტრესის მოსახსნელად, ასევე ნერვების მოსაშლელად. 150 ქულის მოპოვების შანსი გაქვთ და ასო ბგერა. ნ. ნ. აუფ. აუფ. არ არის უხერხული სიტუაცია. გავიცნოთ, მოგესალმებით. აბა ბრძანეთ. მე ვარ ელენე ბექაური, მომავალი ჟურნალისტი. მომავალი ჟურნალისტი. და მოვედი აქ მამის თხოვნით, რათა ყველაზე იღბლიან შოუში გამოცადო საკუთარი იღბალი. მოდი დავატრიალოთ ბორბალი და გამოვცადოთ იღბლიანი ხართ თუ არა. მე ამასობაში განმარტებას წაგიკითხებ. ამ დახურულ სივრცეში შეგიძლია იყვირო ტელეფონზე, იმღერო ხმამაღლა, წაისვა პომადა, თუ რა თქმა უნდა ქალი ხარ, გამოიცვალო ტანსაცმელი, თუ მაგალითად სამსახურიდან ბანკეტზე მიდიხარ, გამოდგება როგორც სტრესის მოსახსნელად, ასევე ნერვების მოსაშლელად. 150 150 ქულის მოპოვების შანსი და თანხმოვანი უნდა გითხრათ თქვენც. S. ბატონო? S. S. ეგეც აუ. არ არის ესეთი ასობგერა, მაგრამ არ აუშავს. თამაში წინ არის და ბატონო გივი. აგვეცანით. მე ვარ ბათუმიდან. როგორ თბილისში არის უღაკის უბანი, ისე ჩვენთან არის მაჭახელა. მე მეძახიან მაჭახლის ბერმუხას. იმიტომ მე მაჭახლის ბერმუხა, ხო? მე დიდი შრომა მაქვს სოფელში. თქვი რომ ერთი იღბლიან ბორბალში გამოვჩე რომ ბევრი ხალხი მისცნობს და ბევრს მკვდარი გონია ჩემი თავიდან. იღბლიან ბორბალში ცოცხალია ბატონებო, ცოცხალი და ჯანღბები მსგავსე. ბატონო გივი. ავატრიალოთ თუ კიდევ რამე უნდა გვითხრათ? საჩუქარი მოვატანიო? რა ვიცი. საჩუქარი სტუდიაში. ო, საჩუქარი სტუდიაში. ოჰოჰოჰო, ეს რეებია? ეგ ვადე მომებეც მე მე მიცემ შორ. ეს ეს რა არის ეს? ეს რა ჭაჭა მე და შენ დავლევ თუ. აქედან მუტანო შორენას. კი ბატონო, მიუტანეთ. შორენა იქიდან არ ჩამოვალ და შენ ერთ ნაბიჯი მოიცვალე წინ. კარგია. მოგეხიენ. მოგეხიენ. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. როგორი სუნი? მოდი დავლე თუ არა. დავლიოთ? კი ბატონო. იმ ხეს გაუმარჯოს, რომელ ხიდანაც ჩვენი გამზრდელი აკვანი გაკეთებულა. ოჰო. იმ ადამიანს გაუმარჯოს, ვინც წინ უყურებს და შავ და თეთრ არჩევს. ხო. ყველა დიდება და გამარჯვება. აბა, გაუმარჯოს. ჩვენ უნდა გაგიმარჯოს, გაგვიმარჯოს ყველას. აბა. ჰუ. პაცან კამპეტიც მქონდა, მაგრამ ცოცხალი ხარ? მშვენიერი, მშვენიერი. აბა, ეხა უკვე კარგ ხასიათზე ვარ და აბა დავატრიალოთ. აი. აბა რა უნდა? დავატრიალოთ. აბა 150 ქულის მოპოვების შანსი გაქვთ და ასობგერა თანხმოვანი უნდა გვითხრათ. აბა ლ იყოს. როგორ? ლ, ლ. ლ არის? ლ არის, კი. ლ არის? არის! დავატრიალოთ, დავატრიალოთ. თქვენ გაქვთ 150 ქულა, თქვენ უკვე შეგიძლიათ ხმოვნის დასახელება. მე ამასობაში შეგახსენებთ, რომ ჩვენ გვაქვს ესეთი სექტორი, მინი კრედიტი ჯი, რომლის მოწყლის შემთხვევაში თქვენ გადმოგეცემათ ფულადი პრიზი 100 ლარის ოდენობით. მინი კრედიტი არის ევროპის ლიდერი კომპანია არასაბანკო სესხებში, რომელიც თავაზობს სახლიდან გაუსვლელად ონლაინ სესხის აღებას. ამისათვის უნდა დარეგისტრირდეთ მინი კრედიტ ჯიზე და ეს თანხა დაგერიცხებათ თქვენ საბანკო ანგარიშზე. თქვენ ისევ 150 ქულის მოპოვების შანსი გაქვთ. ასობგერა ე. ე ე ე არ გვეგვა ნიკო ე. არ გვაქვს. ეხ 100 ქულა გაქვთ ჯერჯერობით და სვლა გადადის. აბა თამარ, დავატრიალოთ, დავატრიალოთ. თქვენი აპ პრიზი. პრიზის მოსვლის შემთხვევაში თქვენ თუ აირჩევთ პრიზს, არა? მაშინ 100 ქულის მოპოვების შანსი გაქვთ და 100 ბგერა თანხმოვანი, იმიტომ რომ ქულები არ დაგიგროვებიათ ჯერ. ხო, 100 ბგერა ვ. ვ. არის! გეხვეწეთ, მეტი აღარ დალიო, გეხვეწეთ. კარგი. 100 ქულა გაქვთ, დავატრიალოთ. მთავარია არ მოვიდეს არც ნული ქულა სექტორი და არც ბანკროტი. ვაი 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 ვაი. არა, გავცდით, გავცდით. 500 კარგი იქნებოდა, მაგრამ 100 100-იც კარგია. ა. ა. არის, არის. იცით სიტყვა? ისე გაგეხარდა. მე მგონი. 150 ქულა გაქვთ, რას იზამთ? სიტყვას დაასახელებთ თუ დავაგროვებთ? მაინც ქულები დავაგროვებთ. დავაგროვოთ ქულები. კი ბატონო, ძალიან კარგი. ოი, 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 ბანკროტი არ უნდა მოგივიდეთ ეხლა არავითარ შემთხვევაში. ერთ ბანკროტს გავცდით, მეორე გვეწევა. არა. 50. 50 ქულის მოპოვების შანსი გაქვთ. ხმოვანს თუ იტყვით, 50 ქულა გაკლდებათ. ტ. ტ. არის, არის, არის. 200 ქულა გაქვთ. აბა რას ვიზამთ? ავტომობილი. თუმცა ფინალში როგორ? ავტომობილი. სწორია! სწორია! ჩვენ გვაქვს პირველი ფინალისტი თამარ ჯანაშია თბილისიდან 200 ქულით. აი ასე. გილოცავთ გამარჯვებას. ელენე, ბატონო გივი, თქვენი გაცნობა ძალიან სასიამოვნო იყო, მაგრამ რაღაც თამაშია ესე და არ შედგა ისე, რომ თქვენ ვერ მოხვდით ფინალში. მაგრამ რა თქმა უნდა, საჩუქრების გარეშე მე არ გაგიშვებთ აქედან და პრიზები სტუდიაში. ტიფლისი 2011, გასაჩუქრებთ კარაქის 4 სახეობით, 100%-იანი ნატურალური პროდუქტია ესეც, ტიფლისი გოლდი, ტიფლისი ნაღების, ტიფლისი საოჯახო და ტიფლისი აი ამ ახალი შეფუთვით. მართლა ძალიან გემრიელი კარაქია. 118 08 გასაჩუქრებთ ერთთვიანი მომსახურების უფასო პაკეტით. ესე იგი, ყველა ქსელიდან დარეკეთ მობილურიდან, ქალაქის ნომრიდან, აკრიფეთ კოდის გარეშე 118 08 და მიიღებთ ყველანაირ ინფორმაციას ყველაზე სწრაფი, ყველაზე მაგარი და ყველაზე იაფი მომსახურება. ეს არის 118 08. კულას ესეც 100%-იანი ნატურალური პროდუქტი, ტყემლები, საწებლები, ცივი სადილები, სალათები, ჯემები, მურაბები, გემრიელობები და თუ გაგარინის 14-ში მიბრძანდებით და შეიძენთ კულას პროდუქციას, მიიღებთ აი ამ სასაჩუქრებ ბარათს, რომლის მეშვეობითაც ასევე შეგიძლიათ სახლიდან გაუსვლელად ინტერნეტის საშუალებით შეიძინოთ კულას პროდუქცია და მას სახლშივე მოგართმევენ. ასევე შეგიძლიათ დააგემონოთ და დააყოლოთ უგემრიელესი ლუდი, რომელიც დამზადებულია ზედაზენის ნატურალურ წყაროს წყალზე, აი ეს არის ზედაზენი. კომპანია ჯუსი გადმოგცემთ 100%-ით ნატურალურ წვენებს. ჯუსი მომხმარებელს თავაზობს მრავალფეროვან ასორტიმენტს და ჯუსი არის საუკეთესო ხილის საუკეთესო წვენი. ეს გახლავთ ვაილდერი შორენა. აი ეს არის პირველი ქართული ენერგეტიკული სასმელი, რომელიც აი გონებრივი და ფიზიკური დაღლის შემთხვევაში შეგიძლიათ მიირთვოთ და ეგრევე, აი როგორც მე. ვაილდერი, დაიმატე ენერგია. და ჟუჟუ და ჟოჟო სტუდიაში. დიდი მადლობა ჟუჟუ და ჟოჟოს. დიდი მადლობა. ტენტორიუმი გადმოგცემთ საჩუქრად ფასდაკლების ვაუჩერს მოცვის ნატურალურ დრაჟეზე, რომელიც აუმჯობესებს მხედველობას. თუ უფრო მეტი ინფორმაცია გჭირდებათ, შედით საიტზე tentorium.ge და გაიგებთ ყველანაირი ინფორმაცია. აი ესე უნდა დაგემშვიდობოთ ელენე, ბატონო გივი. თქვენ შეგხვდებით ფინალში, ხოლო ჩვენ კი სტუდიაში უნდა მოვიწვიოთ მეორე სამეული. მარი თავაქალიშვილი, თბილისი. ინგა გორგაძე, თბილისი. ავთანდილ ლაზარია, სოხუმი. აბა მარი, აქ ჩვენთან რატომ მოხვედით? თქვენთან მოვედი, მინდა ნოუთბუქი. ნოუთბუქი გინდა. აბა დავატრიალოთ ბორბალი. მე წაგიკითხავთ განმარტებას. მასზე თითქმის ყველა ოცნებობს. ის მოკლევადიანი მხიარული ავანსია, რომელსაც სავარაუდოდ ასეთივე მხიარულება უნდა მოჰყვეს მხოლოდ ძალიან გრძელვადიანი. ის შეგიძლია გამოიყენო საბაბად, რომ ნახოთ დიდხანს უნახავი ადამიანები. თანხმოვანი უნდა გვითხრათ პირველი და თქვენი შეგიძლიათ მოიპოვოთ 150 ქულა. ს. ს. ამ ეტაპზე, ამ ეტაპზე, ამ სიტყვაში არ გვაქვს. მადლობა შორენა. დავისვენოთ ქალბატონი ინგა, გაგოცანით თუ შეიძლება. მე ვარ ინგა გორგაძე, თბილისიდან, ფილოლოგი, ქართული ენისა და ლიტერატურის პედაგოგი. დავატრიალოთ, მე თქვენც წაგიკითხავთ განმარტებას. მასზე თითქმის ყველა ოცნებობს, ის მოკლევადიანი მხიარული ავანსია, რომელსაც სავარაუდოდ ასეთივე მხიარულება უნდა მოჰყვეს მხოლოდ ძალიან გრძელვადიანი. ის შეგიძლია გამოიყენო საბაბად, რომ ნახოთ დიდხანს უნახავი ადამიანები. აბა, ვნახოთ რა ქულას მოგვანიჭებს ბორბალი. ეს არის 200 ქულის მოპოვების შანსი გაქვთ. აბა, თანხმოვანი პირველი. ასობგერა ვ. ვ. დიახ. ვ. ვ-ც ამ ეტაპზე ამ სიტყვაში არ. ვ-ც სამწუხაროდ ამ ეტაპზე ამ სიტყვაში არ არის, როგორც შორენამ განაცხადა, მაგრამ თამაში წინ არის და ბატონო ავთანდილ, გავიცნოთ ერთმანეთს. ვარ ავთანდილ ლაზარია, ვცხოვრობდი სოხუმში, ამჟამად თბილისში ვცხოვრობ. კარგი, აბა დავატრიალოთ ბორბალი. მე წაგიკითხავთ განმარტებას. თუ შეიძლება ერთი საჩუქარი ნანდის ბარემ მოვამთავროთ. საჩუქარი გაქვთ? ნუ კი. აბა საჩუქარი სტუდიაში თუ შეიძლება. რა ხდება? რა ჩემი ხელი დაწურულია სუფთა. ეს არის ამას ქვია სამეფო. მარტო მეფეები სვამენ, ისეთი ღვინოა. ხო და აგერ ჭიქა მაქვს. სადღერძელო გინდათ რო ვთქვათ? ხო, ცოტა გასინჯეთ ახლა. ესე იგი, დღევანდელ დღეს გაუმარჯოს, დღეს აღდგომაა და ყველას გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. აბა მეფურად უნდა ვყოფილიყავით, აბა. საჩუქარი კულისებში. მოკლედ, ესეთი მხიარული და სადღესასწაულო გადაცემა გამოგვდის ნელ-ნელა, იმიტომ რომ რაღაცა კარგად წავიდა, მე მომწონს ასეთი დასაწყისი და მოდი დავატრიალოთ, მე განმარტებას წაგიკითხავთ. აი ეგრე ძლიერად, გემრიელად, მასზე თითქმის ყველა ოცნებობს. ის მოკლებადიანი მხიარული ავანსია, რომელსაც სავარაუდოდ ასეთივე მხიარულება უნდა მოჰყვეს მხოლოდ ძალიან გრძელვადიანი. ის შეგიძლია გამოიყენოს საბაბად, რომ ნახოთ დიდხანს უნახავი ადამიანები. აბა ვნახოთ რას გვაძლევს ბორბალი. 100 ქულის მოპოვების შანსი გაქვთ. ერი. ბატონო? რ. რ. შორენა რაო რ. მე მგონი არის. ნახე გაიხედე უკან არის! არის! 100 ქულა გაქვთ თქვენ. დავატრიალოთ და უკვე ხმოვნის დასახელებაც შეგიძლიათ თქვენ. და სანამ ჩვენი იღბლიანი ბორბალი ტრიალებს, მე შეგახსენებთ, რომ გვაქვს ერთი შესანიშნავი სექტორი, ეს არის მინი კრედიტი, რომლის მოსვლის შემთხვევაში თქვენ გადმოგეცემათ ფუღლადი პრიზი 100 ლარის ოდენობით და მინი კრედიტი არის ევროპის ლიდერი კომპანია არასაბანკო სესხებში, რომელიც საშუალებას გაძლევთ სახლიდან გაუსვლელად მიიღოთ ონლაინ კრედიტი. ამისათვის უნდა დარეგისტრირდეთ მინი კრედიტ ჯიზე და ეს თანხა ჩაირიცხება თქვენს საბანკო ანგარიშზე და თქვენ გაქვთ 50 ქულის მოპოვების შანსი და ასობ გერა? ა. ა, ვყიდულობთ ხმოვანს 50 ქულა გვიჯდება ეს ხმოვანი. ა. ფრთამ არ გაამართლა. არ გაამართლა. ბოლომდე არ გაამართლა. არ არის. 50 ქულა დაგრჩათ ჯერჯერობით, მაგრამ თამაში წინ არის, დავატრიალოთ თუ შეიძლება. აი ასე. რამდენია ვანიკო? 4 კაცო, რას მელაპარაკე? ა? 400 ქულის მოპოვების შანსი გაქვთ? მ. მ. არ არის ასეთი ასობგერა. ინგა დავატრიალოთ. დავატრიალოთ. შორინა როგორ ხარ? მე კარგად ვარ, ვანიკო, მაგრამ შენ ხო ხარ? მე ძალიან კარგად ვარ. სარეკლამო ჯგარობის გვაქვს თუ შეიძლება. როცა გინდა, როცა გინდა. აბა ვნახოთ. 400 ქულის მოპოვების შანსი გაქვთ, თანხმოვანი თუ შეიძლება? ასობ გერა ლ. ლ. რაო შორენა არის! 400 ქულა. აბა დავატრიალოთ. აი ასე, მიდის, მიდის, მიდის. მშვენიერი დასაწყისია, 400 ქულა გაქვთ, 400 ქულა ძალიან კარგი მოპოვებულია პირველივე, კი არა და მეორე დატრიალებაზე. კიდე 400? არა. კი, კი რა. არა, არა. აა 50-იც კარგი ქულაა. ი. ი, ი. არის! თან არა ერთი, ორი, ესე იგი 450 ქულა გაქვთ. იცით სიტყვა? სიტყვა იცით? არა. მაშინ დავატრიალოთ. დავატრიალოთ და მე მგონი დრო მოვიდა რომ გაგიმეოროთ განმარტება. მასზე თითქმის ყველა ოცნებობს. ის მოკლებადიანი მხიარული ავანსია, რომელსაც სავარაუდოდ ასეთივე მხიარულება უნდა მოჰყვეს, მხოლოდ ძალიან გრძელვადიანი. ის შეგიძლია გამოიყენო საბაბად, რომ ნახო დიდხანს უნახავი ადამიანები. 300 ქულა? აბა, ასობ გერა, ხმოვანს თუ ყიდულობთ 50 ქულა ჩამოგაკლდებათ. ო. ყიდულობთ ხმოვანს. დიახ. ო. ო, რამ გათქმევინათო, ეს კარგი გადაწყვეტილება იყო. თქვენ 700 ქულა გაქვთ? იცით სიტყვა? თქვენ წარმოიდგინეთ, კი, მაგრამ გავაგრძელებ. ანუ ქულებს დავაგროვებთ. დაგროვება გინდათ. ესე იგი ვრისკავთ. დავატრიალოთ, დავატრიალოთ, აი ასე. თან შეგახსენებთ, რომ ჩვენი გენერალური სპონსორია მეტრო მარტი ტექნიკის ყველაზე დიდი ჰიპერმარკეტი საქართველოში. მეტრო მარტი ყველა ბრენდი ერთ სივრცეში. 400 ქულის მოპოვების შანსი გაქვთ. ასობ გერა, კარგად დაფიქრდით. ჩ. უი. სამწუხარო, აი არ უნდა დაიბნეთ ხოლმე. ბატონო ავთანდიელ, დავატრიალოთ. რა, ვანიკო, ნული? არა. აბა. მეთქი ეხლავე 200 ქულის მოპოვების შანსია. ბ. ბ. არ არის ასეთი ასობგერა. სიტყვა იცით? ქულების რაოდენობა იცით? არა. მოდი აბა დავატრიალოთ, ნული ქულა გაქვთ ჯერ. სიტყვა იცის? სიტყვა იცის? 50 ქულის მოპოვების შანსი გაქვთ და ქ. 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 50 ქულა გაქვთ. 50. რა სიტყვა უნდა იყოს? სიტყვა იცით? იტყვით? 50 ქულა გაქვთ. არა, დავატრიალოთ. დავატრიალოთ, დავატრიალოთ რისკავთ. ვაიმე, ბანკროტი რომ მოვიდეს, ან ნული ქულა მოვიდეს, ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. გული. არა. 250 ქულა. ქორწილი. ქორწილი! სწორია! 300 ქულით ყავს მეორე ფინალისტი, მარი თავაქალიშვილი. გილოცავთ, ბატონო ავთაძე, შენივრად დავლიოთ, იქეიფეთ, მაგრამ ეს არის თამაში და რა თქმა უნდა, ხელცარიელს არ გაგიშვებთ აქედან და პრიზები სტუდიაში. მაშ ასე, ტიფლისი 2011 საჩუქრად გადმოგცემთ კარაქის ოთხ სახეობას. ეს არის ტიფლისი გოლდი, ტიფლისი საოჯახო, ტიფლისი ნაღების და ტიფლისი ახალი შეფუთვით, აი ესეთი 100%-იანი ნატურალური პროდუქტი, ნატურალური კარაქი გასინჯეთ, არ ინანებთ ნამდვილად. 118 08 გასაჩუქრებთ ერთთვიანი მომსახურების უფასო პაკეტით, კოდის გარეშე ნებისმიერი ქსელიდან აკრიფეთ 118 08 და მიიღებთ ყველა კითხვაზე პასუხს. ყველაზე მაგარი, ყველაზე სწრაფი და ყველაზე იაფი მომსახურება. ეს არის 118 08. ასევე ულას ნატურალური პროდუქცია, ემლები, ცივი სადილები, სალათები, ტკბილეულიდან შეგიძლიათ მურაბები, ჯემები, 1000 გვარი უგემრიელესი პროდუქტი, 100%-იანი, რაც მთავარია და გაგარინის 14 ნომერში თუ მიბრძანდებით და შეიძენთ კულას პროდუქციას, მიიღებთ აი ამ სასაჩუქრე ბარათს, რომლის მეშვეობითაც თქვენ შეგიძლიათ სახლიდან გაუსვლელად ინტერნეტის საშუალებით შეიძინოთ კულას პროდუქცია და მას სახლშივე მოგართმევენ და რას იზამენ? შეავსებენ მაცივარს. აი ეგ მინდოდა. მერე შეგიძლიათ უკვე რომ დივანზე წამოჯდებით, დალიოთ უგემრიელესი ზედაზენის ნატურალურ წყაროს წყალზე დამზადებული მართლაც გემრიელი ზედაზენის ლუდი და კომპანია ჯუსი 100% ნატურალურ წვენებს გადმოგცემთ. აი ეს არის მართლაც ძალიან გემრიელი წვენები, მრავალფეროვანი ასორტიმენტი აქვს. ჯუსი საუკეთესო ხილის, საუკეთესო წვენი და ასევე პირველი ქართული ენერგეტიკული სასმელი, თუ გინდათ გონებრივი, გინდათ ფიზიკური დაღლილობის დროს დასახმარებლად შეგიძლიათ მიიღოთ Wilder-ი. Wilder-ი, დაიმატე ენერგია. და ჟუჟუ და ჟოჟო სტუდიაში. დიდი მადლობა ჟუჟუს და ჟოჟოს და ტენტორიუმი გადმოგცემთ საჩუქრად ფასდაკლების ვაუჩერს, მოცვის ნატურალურ დრაჟდჟაზე, რომელიც აუმჯობესებს მხედველობას. თუ უფრო მეტი ინფორმაცია გჭირდებათ, ეწვიეთ საიტს tentorium.gr და ყველანაირ ინფორმაციას გაიგებთ მის შესახებ. აი ესე უნდა დაგემშვიდობოთ. ძალიან კარგი თამაში იყო, მართლაც საინტერესო იყო. თქვენ ფინალში შეგხვდებით, ხოლო ჩვენ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. პოლიჩუდების ეპოქა დამთავრდა. იღბლიანი ბორბალი არის, რომ იღბალი არის საქართველოს ვერსიას არ მაგრებს რა იყო ესა? რა მოხდა? ესე დავთვერი? არ მჯერა სიყვარულის და ერთგულების. ჩემი სიკვდილი. ირწმუნე სიყვარულის და ირწმუნე და შეიძლება სწორი ასე მიშა მშვილდაძე! და მიშა, მე და შენ ვიცით ძალიან კარგად ეს ყველაფერი, გამოგვივლია. დღევანდელი დღის შემდეგ და ამ საჩუქრის შემდეგ ჩემი ეს პრობლემები მეგვარდება და. შეგახსენებთ, რომ ჩვენი გენერალური სპონსორია მეტრო მარტი, ტექნიკის ყველაზე დიდი ჰიპერმარკეტი საქართველოში, რომელიც მდებარეობს რკინიგზის სადგურზე სავაჭრო ცენტრ თბილისი ცენტრალში. მეტრო მარტი, ყველა ბრენდი მეტრო მარტში. აი ასე. შორენ, რას გვეტყვი? მე გეტყვი იმას, რომ ჩემ ჩაცმულობაზე ზრუნავს ძვირფასი ბეწვეულისა და საღამოს კაბების მაღაზია საბელი, რომელიც მდებარეობს თბილისი მოლში. ძალიან კარგი. მადლობა ასეთი კარგი ინფორმაციისთვის და ჩვენი სპეციალური სტუმრის დრო მოვიდა. ჩვენი დღევანდელი სპეციალური სტუმარია სერიალ ჩემი ცოლის დაქალების პროდიუსერი, საქართველოს ვარსკვლავის ჟიურის წევრი და ჩემი მეგობარი მიშა მშვილდაძე. როგორ ხარ მიშა? კარგად. აი აგერ. აი. აბა როგორ ხარ? მაგრად. რა ხდება ჩვენს თავს? რაზე მოგიწვიეთ, იცით? არ ვიცი. გეტყვით ახლა. ესე იგი უნდა გამოიცნო სიტყვა, რომელსაც განგიმარტავს ჩვენივე მეგობარი ირაკლი საღინაძე. მოდი მოусმინოთ ჯერ შეკითხვას. აბა ვიდეო შეკითხვა. ის თითქოს არავის უყვარს, მაგრამ ადამიანები ხშირად თავისი ნებითვე თანამშრომლობენ მასთან. დგება ხოლმე ესეთი მომენტები, შემდეგ ხვდებიან, რომ დამატებითი პრობლემები შეიქმნეს ცხოვრებაში, მაგრამ კვლავ აგრძელებენ მასთან თანამშრომლობას, რადგან ის არის ერთგვარად რაღაც ოცნებების და რაღაცა მიზნების მიღწევის საშუალება. ხო და შედგება ხუთი ასოსგან და მიშა მე და შენ ვიცით ძალიან კარგად ეს ყველაფერი, გამოგვივლია, ეხლაც გვაქვს კონტაქტი და ურთიერთობა ამ ყველაფერთან, იმედია ყველაფერს ადვილად გამოიცნობ. უიმე დედა რაო? უიმე დედა. ესე იგი თანამშრომლობენო? მიუხედავად იმისა, რომ ხშირ შემთხვევაში არ უყვართო ესეთი სახის თანამშრომლობა. აჰა. ხუთი ასობგერისგან შედგება. აჰა. ვიმსჯელოთ, მოდი, აბა დაახლოებით რა შეიძლება იყოს? იქ იყო რომ მაინც და მაინც სასურველი არ არისო ეს და არავის არ უნდა ცდილობენო მერე თავი დაანებონო. და ბევრჯერ გამოგივლიათ. თან რაღაცნაირად გვითხრა. ბევრჯერ გამოგვივლია. ამოიოხრე, გული ამოაყოლა. შეგვიძლია რამდენიმე ისა სამი ასობგერა დავასახელოთ, გინდა ხმოვანი, გინდა თანხმოვანი. აჰა. ა ა ი ო. ო. სამი ხმოვანი. ა ი ო. აბა რა გვაქვს ამ ასობგერებიდან? ერთი არის ერთი არის ა. ერთი არის მეორე არის ი. ო არ გვაქვს? არ არის. ო არ არის. აი ია. აბა რა შეიძლება იყოს? <laughs> გავაგრძელოთ მსჯელობა. საერთოდ არაფერი არ მოდის თავში. ნავთი არ იქნება. <laughs> ნავთი არ. ცარცი. ხო ჭამენ ხოლმე? არ უყვართ და აი მაინც იჭერენ მაინც იჭერენ საქმეს მასთან. რაღაცა გამორიცხა. არა. ხოძნელია აქედან, ხორთულია აქედან გამოსვლება. ტელევიზორთან ხო ადვილია. მოდი, ირაკლის ხო არ დაუძახოთ. კი, ირაკლი გვინდა რომ ირაკლი აუცილებლად გვინდა. სერიალ ჩემი ცოლის დაქალების ასევე პროდიუსერი ირაკლი საღინაძე. ირაკლი. ეს არის ადვილი კითხვაო. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ადვილია. ძალიან ადვილია. მოკლედ, ესე იგი, ხალხს ხშირად სჭირდება ეს რაღაც, ხშირად აკითხავს, თუმცა მერე არის ხოლმე რომ ნანობენ ამ ყველაფერს, განსაკუთრებით ჩვენი არასტაბილური გარემოს გამო. მნიშვნელოვანი მინიშნება. რა აუცილებელი ძალიან ისე კარნახულ ხო არ პირდაპირ ხო არ ვუთხარი, ხო არ ხო და ერთი პერიოდი იყო ყველაზე თავის გამართლების საბუთი, რომ აქ იყავი. ამ დაწესებულებაში თუ სამსახურში აგვიანდები. სად ხარ გირეკა? აი აქ ვარ. მახსოვს. რა ქვია მაგ დაწესებულებას? ამ დაწესებულებას ქვია ბანკი. ბანკი, სწორია. ისტორია, ასე ვთქვათ, ჩვენი აი ეს სიტყვა საიდანაც დაიბადა, რატომ გახდა ეს ამოსაცნობი, სწორედ ამ თემაზე იყო, რაც მიშამ თქვა, სწორად მიხვდა რა ისტორიას ებმებოდა, ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი. მოუყვეთ მაყურებელს. მოუყვეთ. ზოგადად, როგორც ყველა ქართველს, მიშასაც აქვს დროსთან, ასე ვთქვათ, დისკომუნიკაცია, მაგრამ ხარისხიანი კომუნიკაცია აქვს ადამიანებთან, მას აქვს პრინციპი, ერთხელ თქვა ესეთი ისტორიული გამონათქვამი, რომ სჯობს ადამიანი გელოდოს ნახევარი საათი ბედნიერი იმითი, რომ იმ რწმენით, რომ 10 წუთში მოხვალ, ვიდრე გაბრაზებული იმით, რომ ზუსტად იცის, რომ ნახევარი საათი დააგვიანებ. ერთ ჩვენიერ დღეს ამ პრინციპით ვიკრიბებით კვირადღეა, რაღაც საქმე გვაქვს, მიშას ვურეკავთ, აგვიანებს უკვე ერთი 2 საათ ნახევარია. სად ხარ? ბანკში ვარ. მაიცა კვირაა. ბიჭო, რას მეუბნები? კვირა არა და აი მივედი ბანკთან უკვე რას უნდა, კაი მოვდივარ ეხლა. და შევიდა აბაზანაში. მე ვიცოდი ეგ. აი ესეთი ამბავი იყო. შეიძლება არც სასაცილო, მაგრამ ჩვენთვის იმ დროს ძალიან ეხლა რომ მოვიგონეთ უკვე სასაცილო. ძალიან გამეხარდა თქვენი სტუმრობა და რა თქმა უნდა, აქედან არავინ კაციშვილი არ წასულა ხელცარიელი, ისე რომ კარგი პრიზები არის. და ჩვენი სტუმრებისთვის პრიზები სტუდიაში თუ შეიძლება. აი, კომპანია Art Time-მა დააწესა თქვენთვის Swatch-ის საათები. დროსთან ძალიან ორივე მიშას ვაჩუქოთ. არ ვიცი შენ რა, ალბათ უფრო გჭირდება. ხშირად გაქვს ხოლმე პრობლემა დროსთან დაკავშირებით? საკმაოდ ხშირად და იმედი მაქვს, რომ დღევანდელი დღის შემდეგ და ამ საჩუქრის შემდეგ ჩემი ეს პრობლემები მოგვარდება და მთელი კაცობრიობა ამოისვენებს. ამ სამაგალითო ხილების შედეგად. კარგი, დაგემშვიდობებით, მეგობრებო, ძალიან გამეხარდა მართლა. გადაღებაზე არ დააგვიანეთ. აუცილებლად გადმოვიდნენ გადაღებაზე. ჩვენ კი ის გადაგცემია, რომ სტუდიაში მოვიწვიოთ მესამე სამეული.. მინდია ფუტკარაძე, შუახევის რაიონის სოფელი პომანაური. ნანა მეგრელიშვილი ჭიათურა. ნათია ჩემია სენაკი. ჯერ უნდა გავიცნოთ მინდია. მოგესალმებით, მე ვარ მინდია ფუტკარაძე, შუახევის რაიონის სოფელ ლომანაურიდან. ძალიან საინტერესოა. აბა მე მოგესალმებით, გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით ბატონო პრეზიდენტო. ძალიან მიყვარხართ თქვენ? გამარჯობათ. კომედი შოუს ჩაწერაზე ვიყავი და უბრალოდ გავიგე რომ იღბლიანი ბორბლის ჩაწერა და შემოიარე. როგორ ხარ ჩემო მოდი. შორენ აბა, წესიერად ეხლა. კარგად ვარ ბატონო. ძალიან მაგრები ხართ. მინდა იცოდეთ რომ საქართველოში შეიქმნა ძალიან მაგარი ახალი ნოვაციები. ერთხელ საბოლოოდ დავიწყო პოლიჩუდესის ეპოქა დამთავრდა. იღბლიანი ბორბალი არის, რომ იღბალი არის საქართველოს თქვენ ძალიან მაგრები ხართ. ყოველთვის გიყურებთ. ყოველთვის მომხრე ვარ თქვენი, ასე რომ იღბალი არის შენ მხარეზე და ვიყოთ ბოლომდე. გაიხარე ძალიან მაგრები ხართ. დიდი მადლობა ბატონო პრეზიდენტო. აბა შევკრიბეთ. შევკრიბეთ, მოდი. მოდი. გაიხარე, აბა დროებით თქვენიც. ნახვამდის ბატონო პრეზიდენტო. აბა დროებით, დროებით. რა იყო ესა? რა მოხდა? ესე დავთვერი? არა, მე მგონი მაგდენი არ დაგვილებია. ვაშკარად ამდენი არ დაგვილებია? ხო, რას ვამბობდი? დიდი მადლობა ბატონ პრეზიდენტს ჩვენთან სტუმრობისთვის. მინდია, დაგიბრუნდებით. დიახ. ნუ ღელავ, ყველაფერი კარგად არის. სანამ პრემიერ-მინისტრი მოსულა. დავატრიალოთ. დავატრიალოთ. მე ამასობაში განმარტებას წაგიკითხავ. მასზე ყოველდღიურად ზრუნავენ. მისთვის სასურველი ფორმის მისაცემად ადამიანები ბევრ ენერგიას ხარჯავენ. თუმცა არსებობს მდგომარეობა, როცა ზოგს ბევრი ზრუნვის მიუხედავად ის არ ემორჩილება, იზრდება და ფორმას იცვლის. 600 გერისგან შედგება. თანხმოვანი უნდა გვითხრათ თქვენს. 200 ქულის მოპოვების ასობ გერა ნ. ნ. ნ არ არის და ქალბატონ ნანა. მე ვარ ჭიათურის პირველი საჯარო სკოლის მასწავლებელი. დავატრიალოთ, მოდით და მეც გაკითხავ განმარტებას. მასზე ყოველდღიურად ზრუნავენ. მისთვის სასურველი ფორმის მისაცემად ადამიანები ბევრ ენერგიას ხარჯავენ. თუმცა არსებობს მდგომარეობა, როცა ზოგს ბევრი ზრუნვის მიუხედავად ის არ ემორჩილება. იზრდება და ფორმას იცვლის. ბანკროტი არ გვინდა? აი, აი, რაც მინდა ის უნდა გაჩერდეს. მინი კრედიტი! მინი კრედიტი სტუდიაში. მინი კრედიტი არის ევროპის ლიდერი კომპანია არასაბანკო სესხებში, რომელიც საშუალებას გაძლევთ სახლიდან გაუსვლელად მიიღოთ ონლაინ კრედიტი. ამისათვის უნდა დარეგისტრირდეთ მინი კრედიტ ჯიზე და ეს თანხა ჩაირიცხება თქვენს ანგარიშზე, მაგრამ თქვენს შემთხვევაში მინი კრედიტმა დააწესა სპეციალური პრიზი ფულადი პრიზი. 100 ლარის ოდენობით, რომელიც ამ წამსვე გადმოგეცემათ თქვენ. მადლობა. საჩუქრად და დატრიალების უფლებაც გაქვთ. აი ესეთი მშვენიერი და არაჩვეულებრივი მეთოდია მინი კრედიტი. დავატრიალოთ, კარგია. ეხა ქულებიც უნდა დავაგროვოთ და ასე ავაშენებთ სოფელს. აი 200 ქულის მოპოვების შანსი გაქვთ და თანხმოვანი უნდა გითხრათ. ლ ლ ლ ლ ლანა. არის ერთი ლ გვაქვს. არის! არის! 200 ქულა გაქვთ დატრიალების უფლება და ხმოვნის დასახელების უფლებაც გაქვთ. იმიტომ რომ 50 ქულა ჯდება ჩვენთან ხმოვნის დასახელება. თქვენ უკვე 200 ქულა გაქვთ. სტოპ! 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 არა! არა! 100. არა, ნული ქულაა. სვლა გადადის. ეხლა გავიცნოთ ნათია. მე ვარ ნათია ჩემია სენაკი და ვსწავლობ ქუთაისში, ვარ მეოთხე კურსზე, ვსწავლობ პედაგოგიურზე. ანკეტაში გიწერიათ რაღაცა სიყვარულზეო. რა? არ მჯერა სიყვარულის და ერთგულების. უი! დედა ჩემი სიკვდილი. მარტო რა? ერთგულება არ არის და არც სიყვარული. რის გამო გაგიცრუვდათ იმედი? შეყვარებული არ ვყოფილვარ. აბა თუ არ ყოფილხარ რა იცი რომ არ არსებობს? რავი, გარემოსგან გამომდინარე ალბათ. ვანიკო ცოტა რთულ თემებს ვეხებ. არ ვიცი, შორინა, მეც ეხლა შოკში ვარ, არ შოკში ვარ, არ ვიცი. ჩვენი ბორბალი ერთგულია, დავატრიალოთ. მე განმარტებას წაგიკითხავ. მასზე ყოველდღიურად ზრუნავენ. მისთვის სასურველი ფორმის მისაცემად ადამიანები ბევრ ენერგიას ხარჯავენ. თუმცა არსებობს მდგომარეობა, როცა ზოგს ბევრი ზრუნვის მიუხედავად ის არ ემორჩილება. იზრდება და ფორმას იცვლის. და თქვენ შეგიძლიათ მოიპოვოთ ამ თანხმოვნით 150 ქულა. ირწმუნე სიყვარულის და ირწმუნე და შეიძლება სწორი ასე ვერ. თ-ც არ არის, მაგრამ თამაში წინ არის. აბა მინდია, თქვენ ხო გჯერათ სიყვარული? კი, რა თქმა უნდა. ერთგულების პუშ შენ გაიხარე, აი? მაგრამ თან რომლის ერთგულები გჯერა კიდე? და 50. 50? 50 ქულის მოპოვების შანსი, კარგი ქულაა, დამერწმუნე. ყველაზე დაბალი, მაგრამ ასე ვგერა მ. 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 დიახ. მ. ასე ვგერა მ გვაქვს. მ არის, 50 ქულა გაქვთ, 50 ქულა გაქვთ დატრიალების, იცით სიტყვა? კი, მგონი ვიცი. მერე სიტყვა-სიტყვით თუ 50 ქულა გაქვთ. დავატრიალოთ მაინც. დავატრიალოთ, ნახოთ ბედი როგორია. მე შეგეტყვი დატრიალება არ არის. ბიჭო, ცოტა ნელა დატრიალე. სამარისებული სიჩუმე ჩამოწვა სტუდიაში. გადადის ბორბალი და ისევ 50 ქულის მოპოვების შანსი გაქვთ. ასე ვგერა ც. არის ასეთი ასობგერა. არის. 100 ქულა გაქვთ. დავატრიალოთ თუ ფინალში გადავალთ 100 ქულით. არა, ვიტყვი სიტყვას, მუცელი. მუცელი სწორია! მინდია ფუტკარაძე გახლავთ მესამე ფინალისტი. 100 ქული. გილოცავთ მინდია, გილოცავთ. და ქალბატონ ნანას და ქალბატონ ნათიას, სამწუხაროდ თქვენ ვერ გაიმარჯვეთ, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ სიყვარული არსებობს დედამიწაზე. ერთგულებაც არსებობს. ჩვენ ერთგულებას არ ვღალატობთ და ტრადიციებს არ ვღალატობთ და პრიზები სტუდიაში. ტიფლისი 2011-ისგან საჩუქრად გადმოგეცემათ კარაქის ეს ოთხი სახეობა, 100%-იანი კარაქია, ტიფლისი გოლდი, ტიფლისი ნაღების, ტიფლისი საოჯახო და ტიფლისი ახალი შეფუთვით. დააგემოვნეთ და მიხვდებით, რომ მე მართალი ვარ. 118.08 გასაჩუქრებთ ერთთვიანი მომსახურების უფასო პაკეტით, ნებისმიერი ქსელიდან კოდის გარეშე აკრიფეთ 118.08 და მიიღეთ ყველა კითხვაზე პასუხი. ყველაზე იაფი, ყველაზე სწრაფი, ყველაზე მაგარი მომსახურება. ეს არის 118.08. ასევე კულას 100%-იანი ნატურალური პროდუქტი, ტყემლები, საწებლები, ცივი სადილები, სალათები, ჯემები, მურაბები, გემრიელობები და გაგარინის 14 ნომერში თუ მიბრძანდებით და შეიძენთ კულას პროდუქციას, მიიღებთ აი ამ სასაჩუქრე ბარათს, რომლის მეშვეობითაც თქვენ ასევე შეგიძლიათ სახლიდან გაუსვლელად შეიძინოთ ინტერნეტის საშუალებით კულას პროდუქცია და მას სახლშივე მოგართმევენ. მერე ამის მერე შეგიძლიათ დააგემოვნოთ უგემრიელესი ლუდი ზედა ზენი, რომელიც დამზადებულია ზედა ზენის წყაროს წყლებზე. შემდეგ შეგიძლიათ შესვათ ჯუსის 100%-იანი ნატურალური წვენი, რომელიც მომხმარებელს თავაზობს მრავალფეროვან ასორტიმენტს და თუ დაიღლებით გინდათ გონებრივად გინდათ ფიზიკურად, შეგიძლიათ მიირთვოთ ვაილდერი, პირველი ქართული ენერგეტიკული სასმელი. ვაილდერი, დაიმატე ენერგია და ჟუჟუ და ჟოჟო სტუდიაში. დიდი მადლობა. და ტენტორიუმი გადმოგცემთ ფასდაკლების ვაუჩერს ნატურალურ მოცვის დრაჟეზე, რომელიც აუმჯობესებს მხედველობას. თუ უფრო მეტი ინფორმაცია გაინტერესებთ, ეწვიეთ საიტს tentoriumi.ge. ქალბატონ ნანა, ქალბატონ ნათია, უნდა დაგემშვიდობოთ. მინდია შევხვდებით ფინალში, ხოლო ჩვენ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. წამოწვა სამარისებული სიჩუმე და დავატრიალოთ, ნახოთ ბედი როგორია. ბორბალო, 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 ბევრი ქულები და მინიკრედიტი, ბევრი ქულები და მინიკრედიტი. ძალიან სასაცილო ტალანტი. და ბრუნდება რუსთავი 2-ის ეთერში იღბლიანი ბორბალი. მე შეგახსენებთ, ჩვენი გენერალური სპონსორია მეტრო მარტი, ტექნიკის ყველაზე დიდი ჰიპერმარკეტი საქართველოში, რომელიც მდებარეობს რკინიგზის სადგურზე, სავაჭრო ცენტრ თბილისი ცენტრალში. მეტრო მარტი, ყველა ბრენდი მეტრო მარტში. და ჩვენ გვაქვს ფინალი. ფინალი მოგესალმებათ, ყველაზე უფრო რთულია და იმისთვის, რომ ცოტა გარვიმუხტოთ, მე ყოველთვის ვარჩევ ხოლმე ინტერნეტში 5 საუკეთესო ვიდეოს, სასაცილო ვიდეოს, რომ ჩვენი განწყობა უფრო ამაღლებული გახდეს. და მოდი ვნახოთ ეს ვიდეო ხუთეული. ეთერშია ვიდეო ხუთეული, ანუ სიცილისა და გართობის მორიგი ხუთი წუთი. დღევანდელ ხუთეულში ის ვიდეოები რჩება, რომლებიც თქვენ გამოგვიგზავნეთ Facebook-ზე. მათ კი ვინც ჯერ არ იცით, გეტყვით, რომ აკრიფეთ საძიებელში იღბლიანი ბორბალი და შემოგვიერთდით. მაშ ასე, მეხუთე ადგილი. კარგად მოწმენდილი იატაკი. მეოთხე ადგილი. კლასიკური შემთხვევა ქორწილში. 2, 3. მესამე ადგილი. აი მართლაც, სილამაზე ძალიან დიდ მსხვერპლს მოითხოვს. Do it like this and then like wrap it around. I think that this. My hair is burnt off. მეორე ადგილი. კარგი მუსიკალური კლიპის გადასაღებად დიდი ბიუჯეტი სულაც არ არის საჭირო. და პირველი ადგილი. ძალიან სასაცილო ტალანტი. დღეისათვის სულ ეს იყო. არ დაგავიწყდეთ შემოგვიერთდეთ Facebook-ზე. აი, მოგეწონა, მინდიას განსაკუთრებით მოეწონა. იმედია, ჩვენი ფინალიც მოსაწონი იქნება, თუმცა ეხლა უნდა დავსერიოზულდეთ. ფინალი მოგეხსენებათ არის ორსიტყვიანი. მაშ ასე, ჩვენი ფინალისტები არიან მარი თავაქალიშვილი, თბილისი 300 ქული. თამარ ჯანაშია, თბილისი 200 ქული. მინდია ფუტკარაძე, შუახევის რაიონის სოფელი ლომანაური 100 ქული. მარი, დავატრიალოთ, მე განმარტებას წაიკითხავ. მას, როგორც წესი, იძულებითი მოხმარება აუცილებელია. წინააღმდეგ შემთხვევაში ან მონოტონური ხმაური შეგაწუხებთ, ან ზედმეტი ფინანსური ხარჯების გაღება მოგიწევთ. ის როგორც წესი არავის უყვარს, თუმცა არის სიტუაციები, როდესაც მისი მადლიერნი რჩებიან და თქვენ გაქვთ ბანკროტი. თამარ, დავატრიალოთ. და თქვენ გაქვთ 200 ქულის მოპოვების შანსი. თქვენ უკვე გაქვთ ქულები, შეგიძლიათ ხმოვანიც დაასახელოთ თავისუფლად. ასობგერა. ასობგერა ი. ი. ვყიდულობთ ხმოვანს. არის ასეთი ასობგერა, არა ერთი, არამედ ორი. 550 ქულა გაქვთ, დავატრიალოთ. გვიახლოვდება სხვათა შორის მინიკრედიტი. გაჩერდი. აუ, ბანკროტი. 150 ქულა გაქვთ. მინდია, დავატრიალოთ. ჩამოწვა სამარისებური სიჩუმე და 250 ქულის მოპოვების შანსი აქვს მინდიას და მინდია ასახელებს ასობგერას. ასობგერა ა. ა. ყიდულობთ ხმოვანს. ა არის. არის. 300 ქულა გაქვთ. დავატრიალოთ. აბა ვნახოთ, ვაიმე, ნული ქულა არ გვაწყობს არანაირად. მინიკრედიტი აუცილებლად გვაწყობს და და ბანკროტი. არა. არიდა. ნუ 50 ქულა დაგრჩა, მაგრამ მე მგონი მოსალევი ბანკროტები უკვე სამივე მოვილიეთ. დავატრიალოთ, მარი. რას გვიმზადებს ამჯერად ბორბალი? ბორბალო, ბევრი ქულები და მინიკრედიტი, ბევრი ქულები და მინიკრედიტი. და 50. 50 ქულა არის არაჩვეულებრივი ქულა. ბატონო? ო. ყიდულობთ ხმოვანს. ო. ო. ერთი წუთი. რა, არის ასეთი ასობგერა, თქვენ ისევ 300 ქულა გაქვთ. დავატრიალოთ. ილია, მე მგონი ბანკროტების სახადი, ბანკროტები მოილია, მაგრამ ნული სექტორების სახადი არ მოუხდია. კარგი, ეხლა ყველა სახადს ერთდროულად ნუ მოიხდი ერთ გადაცემაში, ხო? ბოდიში გენაცვალები. დავატრიალოთ თამარ. აი ასე. 150 ქულა გაქვთ. 150 ქულის მოპოვების შანსი გაქვთ. ასობგერა. ასობგერა მ. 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 მიუხედავად იმისა, რომ ამხელა სიტყვა არ არის ასეთი ასობგერა, მინდია დავატრიალოთ. აი მე რისიც მეშინია ის მოდის, რისიც მეშინია ის მოდის, რისიც მეშინოდა გავცდით ერთს და ერთი 50? 50 ქულის მოპოვების შანსი გაქვთ. ასობგერა? ასობგერა ლ. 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 არც ლ არ არის. მარი დავატრიალოთ. ო, რთულია, რთული ფინალი. ნახე რა მოდის, ნახე რა მოდის, ნახე რა მოდის, ნახე რა მოვიდა მინი კრედიტი. მინი კრედიტი არის ევროპის ლიდერი კომპანია არასაბანკო სესხებში, რომელიც საშუალებას გაძლევთ სახლიდან გაუსვლელად, მადლობა ელენე, მიიღოთ ონლაინ კრედიტი. ამისათვის უნდა დარეგისტრირდეთ მინი კრედიტ ჯიზე და ეს თანხა ჩაირიცხება თქვენ საბანკო ანგარიშზე, მაგრამ თქვენ შემთხვევაში ეს გადმოგეცემათ 100 ლარის ოდენობის თანხა საჩუქრად. თქვენ და დატრიალების უფლება. აბა 200? ხო. 200 ქულის მოპოვების შანსი გაქვთ. ე. ვყიდულობთ ხმოვანს. 50 ქულა გვიჯდება. ე. არის. არის. არა ერთი. 650 ქულა გაქვთ. სწორია, დავატრიალოთ, ქულები დავაგროვოთ, ქულები დავაგროვოთ, ფინალია, ფინალი. ნახე რა ქულა მოდის? რა ქულა მოდის? რა ქულა? 150 ქულა, მშვენიერი ქულა. ნ. ასობგერა? ნ. ნ. არა უშავს, თამაში არის წინ, სამაგიეროდ. დავატრიალოთ, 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 დავატრიალოთ და მე მგონი დრო მოვიდა, რომ გაგიმეოროთ განმარტება. მას როგორც წესი იძულებით იყენებენ. მისი მოხმარება აუცილებელია. წინააღმდეგ შემთხვევაში ან მონოტონური ხმაური შეგაწუხებთ, ან ზედმეტი ფინანსური ხარჯების გაღება მოგიწევთ. ის როგორც წესი არავის უყვარს, თუმცა არის სიტუაციები, როდესაც მისი მადლიერნი რჩებიან. აბა, 50 ქულის მოპოვების შანსი გვაქვს. ასობგერა? კ. კ? არ არის ასეთი ასობგერა, მინდია დავატრიალოთ, დავატრიალოთ. 100, არა, 300, 100. 100 ქულის მოპოვების შანსი გვაქვს. ასობგერა? ასობგერა ს. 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 არის! არის და არა ერთი. ორია ასეთი, 250 ქულა გაქვთ. დავატრიალოთ. 100 ქულის მოპოვების შანსი გაქვთ კიდევ. ასობგერა? ასობგერა ბ. ბ. არის! არის! 350 ქულა გაქვთ. რას ვიზამთ მინდია? ვიცით სიტყვა? სიტყვები? ჯერ არა. აბა დავატრიალოთ. ვატრიალებთ, ვატრიალებთ, ვისკავთ, ვისკავთ, ვაგროვებთ ქულებს, ვაგროვებთ ქულებს. ელისა 300 ქულის მოპოვების შანსი გაქვთ. ასობგერა. ასობგერა გ. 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 არ არის ასეთი ასობგერა. ავატრიალოთ მარი. რა? რა? მიდი, 300 ბარემ რა, 300 მიდი ბორბალა. 100. 100 ქულის მოპოვების შანსი? ბატონო? რ. არის და 750 ქულა გაქვს მარი. იცით სიტყვა? მაგრისთან მე მგონი ვიცი და ვერსია გაქვს. დაბლით არ ვიცი. არ ვიცი, ვნახოთ. მივყვებით ამ ყველაფერს. 50 ქულის მოპოვების შანსი. ზ. ზ. ა? ზ. ზ. სხვა სიტყვაში სხვა დროს. სხვა დროს იყოს, თამარ, დავატრიალოთ. გაქვთ ვერსია, რომელიმეს? და 50 ქულის მოპოვების შანსი გაქვთ. ასობგერა? ასობგერა თ. თ. არის ასეთი ასობგერა. არის. არის. 200 ქულა გაქვთ. იცით? ეხლა უკვე შემიძლია რომ გაგიმეოროთ განმარტება. მას როგორც წესი იძულებით იყენებენ. მისი მოხმარება აუცილებელია. წინააღმდეგ შემთხვევაში ან მონოტონური ხმაური შეგაწუხებთ, ან ზედმეტი ფინანსური ხარჯების გაღება მოიძებთ. ის როგორც წესი არავის უყვარს. თუმცა არის სიტუაციები, როდესაც მისი მადლიერნი რჩებიან. ა? ჩვენ გაქვთ 300 ქულის მოპოვების პერსპექტივა. ასობ გერა? ფ. ფ. არ ვიცი, ფ. არის! არის! 500 ქულა გაქვთ? გავატრიალოთ? კი. იცი? გავატრიალოთ. მე მგონი პირველ სიტყვას უნდა ხვდებოდე. ხო და მაგას შესაძლოა რომ ვერ ვხვდები. პირველ სიტყვასაც? ხო, აი. 250 ქულის მოპოვების შანსი გაქვთ. უ. ყიდულობთ ხმოვანს? რა ვიცი, ხო. არის! სწორია, სწორი. 700 ქულა გაქვთ. სიტყვა იცი? თუ დავაგროვებთ? უსაფრთხოების ღვედი. ჩვენი გამარჯვებულია თამარ ჯანაშია თბილისიდან. 700 ქულით გილოცავ გამარჯვებას. მინდია, მარი, სამწუხაროდ თქვენ ვერ გაიმარჯვეთ, მაგრამ იცით თქვენ კარგად ჩვენი წესები, რომ რა უნდა ვთქვა ეხლა? პრიზები სტუდიაში. ტიფლისი 2011-ისგან საჩუქრად გადმოგეცემათ კარაქის 4 სახეობა, ტიფლისი გოლდი, ტიფლისი საოჯახო, ტიფლისი ნაღების და ტიფლისი ახალი შეფუთვით. უგემრიელესი 100%-იანი კარაქი აუცილებლად გასინჯეთ, დააგემოვნეთ. 118 08 ფინალისტებს გაჯილდოვებთ ორთვიანი მომსახურების უფასო პაკეტით. აკრიფეთ ნებისმიერი ქსელიდან კოდის გარეშე 118 08 და მიიღებთ ყველა კითხვაზე პასუხს. ყველაზე სწრაფი, ყველაზე მაგარი და ყველაზე იაფი მომსახურება ეს არის 118 08. კულას 100%-იანი ნატურალური პროდუქტი, ტყემლები, საწებლები, სიმის ავილები, სალათები. ასევე შეგიძლიათ გაგარინის 14-ში მიბრძანდეთ, შეიძინოთ კულას პროდუქცია და ამ შემთხვევაში მიიღებთ სასაჩუქრე ბარათს, რომლის მეშვეობითაც ასევე შეგიძლიათ შეიძინოთ ინტერნეტის საშუალებით კულას პროდუქცია და მას სახლშივე მოგართმევენ. შემდეგ დააგემოვნოთ ზედაზემის ლუდი, რომელიც დამზადებულია ზედაზემის ნატურალურ წყაროს წყალზე. ასევე შეგიძლიათ დააგემოვნოთ ჯუსის 100%-იანი ნატურალური წვენი, მრავალფეროვან ასორტიმენტს თავაზობს მომხმარებელს კომპანია ჯუსი. ჯუსი საუკეთესო ხილის, საუკეთესო წვენი. ასევე თუ დაიღლებით ფიზიკურად ან გონებრივად, შეგიძლიათ მიირთვათ ქართული წარმოების ენერგეტიკული სასმელი Wildberry. ეს არის პირველი ქართული ენერგეტიკული სასმელი Wildberry. დაიმატე ენერგია და ჟუჟუ და ჟოჟო. დიდი მადლობა ჟუჟუს და ჟოჟოს. და კომპანია ტენტორიუმი საჩუქრად გადმოგცემთ ფასდაკლების ვაუჩერს ნატურალურ მოცვის დრაჟეზე, რომელიც აუმჯობესებს მხედველობას. თუ უფრო მეტი ინფორმაცია გაინტერესებთ, ეწვიეთ საიტს tentoriumi.ge. ასე უნდა დაგემშვიდობოთ მარი მინდია. დიდი მადლობა არაჩვეულებრივი თამაშისთვის, თქვენ ფინალისტები ხართ. გემშვიდობებით, ხოლო თამარს ცოტა ხნით დავიტოვებთ და ჩვენ სალაპარაკო გვექნება. აბა, აპლოდისმენტებით გავასვენეთ ჩვენი ფინალისტები. აბა, ქალბატონ თამარ, ჩვენ გვაქვს 700 ქულა და მეტრომარტის საჩუქრები რა, შეგვიძლია ეხა აქედან ავარჩიოთ. შორენდა მოგვეხმარე, შეგვიძლია პირდაპირ სარეცხი მანქანა ავიღოთ. არ გვინდა? ან ნეტბუქი და ყავის მადუღარა. ფოტოაპარატი. რამდენი ქულით? 300, ხო? 300 ქულა ფოტოაპარატი. ტვერსასრუტი. ტვერსასრუტი. 250 ქულა. და მოგვივა წვენსაწური სავარაუდოდ. ხო, კარგი იქნებოდა. 150. 150. აი ეს პრიზები გვაქვს, ეს ავარჩიეთ. ხო, ეს ავარჩიეთ. ფოტოაპარატი სტუდიაში თუ შეიძლება? აი ეს არაჩვეულებრივი საყვარელი ფოტოაპარატი თქვენია. ის წვენსაწურიც თქვენია. ის მტვერსასრუტიც თქვენია. ეს პრიზები თქვენია და ჩვენ შეგვიძლია შემოგთავაზოთ სუპერ თამაში, რომელშიც თამაშდება მეტრომარტისგან მაცივარი, ტელევიზორი, სარეცხი მანქანა, სახლის კინოთეატრი, რუსთავი ორისგან სამოგზაურო პაკეტი და ასევე რუსთავი ორისგან აი ეს Hyundai i10. თქვენ შეგიძლიათ ითამაშოთ სუპერ თამაში, თუ მოიგებთ ეს ყველა პრიზი, რომელიც უკვე არჩეული გაქვთ და რომელიც მოვა, თქვენი იქნება, თუ წაგების შემთხვევაში ყველა პრიზს ვკარგავთ. კი ბატონო, ვიცი. თამაშობთ თუ არა? ამიტომ არ ვთამაშობ. არ ვთამაშობ. არავითარ შემთხვევაში. გილოცავთ, გამარჯვებას გილოცავთ. მშვენიერ თამაში გვაჩუქეთ. ჩვენი გამარჯვებული გახალთ თამარ ჯანაშია თბილისიდან. წარმატებას გისურვებთ და აპლოდისმენტებით გავასილეთ ჩვენი გამარჯვებული. ხო. აი, ასე დასრულდა დღევანდელი დღე, შორემა. ცოტა მთვრალი ხარ, ხო? არა, საერთოდ არა. მე ხა მე მიგაცილე სტანში. აი, მშვენიერი დღე გავატარეთ მე. იმედი მაქვს, რომ პატრული არ გააჩერებს. დღეს რა დღეა? კვირა. 8 საათი უკვე იყო. იყო უკვე ხო, მოკლედ ესეთი სტუმრები ყავდა ჩვენ ისეთი მშვენიერი რომ მოგვართვეს უგემრიელესი სასმელები, რომ დღევანდელ დღეს კი უხდება, აი ნახე, ვერც ვლაპარაკობ, დღეს აღდგომაა. გეპატიება, მარტო დღეს გეპატიება ოღონდ. გილოცავთ კიდევ ერთხელ დღევანდელ დღეს და ჩვენი სტუმრები რომ მოვიდნენ აქ, რომ ჩვენთან მოხვდეთ, გამოაგზავნეთ თქვენი მოკლე ავტობიოგრაფია, შენ მყარად დადექი. მოკლე ავტობიოგრაფია აი ამ მისამართზე, ან შემოგვიერთდით Facebook-ზე. მე და მთვრალი ვანიკო, თქვენ გელოდებით. შემდეგ კვირამდე შევხვდებით 8 საათზე. აბა ჰეი! ია, გადა. და ჩვენ ვთამაშობთ ფინალს. ჩვენი ფინალისტები არიან. ჩვენ რა კარგად გამოიყურებით დღეს. მადლობა ვანიკო. კინ კინ. ბიჭო, რამდენი დავლიეთ? აი, თავი მაქვს გასიღმული. იცი გაწიე ფეხები. ისვანო ხარ, ისვანო. აბა. ჩამოასხა. ჩამოასხა, ესე იგი ვანიკოს შეხვდა ღვინო და მე შეხვდა ტილო. მადლობა.